რომელიც ყველაფერი სამშვიდობის უპირველეს ყოვლისა მინდა ყველას გადაგიხადოთ მადლობა რომ მოხვედით, რომლის სულ ერთი არ არის ეს ყველაფერი რომ მიიტანეთ გუნდთან და გამომიცხადეთ სოლიდარობა. რადგან ვფიქრობ ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი კონკრეტული ადამიანის ნიკა ჩერქეზიშვილის საკითხი არ ხდება. ვფიქრობ ეს პრობლემა ძალიან ბევრს ეხება ამ ქვეყანაში და თუ იქნება სოლიდარობა, თუ იქნება მხარდაჭერა, თუ იქნება ერთიანობა, რაღაც დადებით შედეგამდე მივალ. ეხლა ბუნებრივია არ მაქვს იმის ამბიცია და რაღაც სულელია რომ ვთქვათ ქრისტეს გაუტოლო თავი და ასე შემდეგ, უბრალოდ აი ერთმა მეგობარმა თქვა ასეთი რაღაც, ოდესაც ამ საქმეს ვიწყებდი, ოდესაც ნეტაო ქრისტე ვადიოდაო ურუთის გზაზეო, მასაც თუ უთხრაო ვინმე რომ აზრი არა აქვს. ვის თქმა მინდა, მე როცა დავიწყე ამ საქმისთვის უკვე ნაბიჯების გადადგმა, ყველა მხრიდან აბსოლუტურად მესმოდა რომ აზრი არა აქვს. ჩვენ ცხოვრობთ საწოლილ ქვეყანაში, სადაც არ გამოიღებ შემდეგ შენი პროტესტი და ყველაფერი ჩაივლის ტყუილად, მაგრამ მე ასე არ ვფიქრობ. მე ურთიერთად ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ჩაივლის და არა იმიტომ, რომ აი მაინც და მაინც ჩვენ დავძრავთ ამ ყველაფერს და ჩვენ ვიქნებით ამის ჩამძვრელი. მე უცფელად მჯერა, რომ პასუხისმგებელი პირები ამ ყველაფერს მიუძღებიან, უფრო ყურადღებით რაღაც